მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ იკა საიტს და მე ვარ ირაკლი. ხო. ირაკლი ვარ, ბოჯორი. ვიცი რომ დიდი ხანი არ დამიდია ვიდეო, მაგრამ მიზეზები მაქვს რა. პირადული მიზეზებია უბრალოდ, აი სკოლა რაღაცა. ხო და ნუ ეხლა რაც მთავარია აქ ვარ რა. შევეცდები ვიდეოები დავდო, მაგრამ თუ ისევ გავქრი, მაინც იცოდეთ რა. სწავლა რაღაცა, ხო რა, მისახედია ეგეც. და დღეს ჩვენ ვთამაშობთ GTA 5-ს. მობაილ გეიმინგი არ არის, ჯერ. თუ მოგინდებათ მობაილიც, ეგეც არ არის პრობლემა, ანუ ტელეფონით. შემიძლია Red Dead-ი გადავიღო, Red Dead Redemption-ი, მგონი სწორად ვიძახი, ძლივს. ხო და ვთამაშობთ Xbox-ზე, აი Xbox-ი 360-ზე, Slim-ი. და რა ვიცი, აი ამ პატარა დეფექტებზე, აი ამეებზე ესენი რო ანათებს ზოგ ადგილას, აი მაგის გამო ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ნუ სხვა გზა არ არის რა. და დღეს ანუ რას ვაკეთებთ? ვიღებთ ველოსიპედს და მივდივართ ჩილიადის მთაზე და უნდა ავიდეთ. ამიტომ ჯერ მოდი ამ ჩვენ ტირილკანა ფრანკლინს ჩავაცვათ, თორე დარჩა ეს საწყალი. ესე ტრუსიკის ამარა. რა ჩავაცვათ? შარვალი არა, შორტიკი ჩავაცვათ, იმიტომ რომ მაგრად დაცხება. ვპირდები რომ მაგრად დაცხება, მოდი ყვითელი იყოს. არა, ძევს. არა, ეს არა. ჩვენ გვინდა ესენი? არა, ეს არა. ეს არ გვინდა, არც ეს არ გვინდა, ძმა, ის მაფიოზი ხო არა ვარ? ნუ კი, მაგარია, მაგარი. არ ვართ. ამჯერად ამ ვიდეოში მაფიოზი, განგსტერი და რაღაცები არ ვართ. თუ მოგინდებათ, ეგეც იქნება, არ არის პრობლემა. რაზეა ბაზარი? ოპა. აი წესით აქ უნდა იყოს ეგ, წესით თუ არ შემეშალა, კი შემეშალა. ბიჭო, სად ჯანდაბაშია ძმა? ეს ეხლა მე არ მგონი ამეებშია, ხო? აი ეს. всё. ესენი გვაქვს, კაი. ეხლა გვინდა ფეხსაცმელები. რამე ისეთი ჩავიცვათ, რომ მოვხვდეს რა აი ესეც კაია, მაგრამ მოდი სხვაც ვნახოთ. ბიჭო. აი ესეთი ფეხსაცმელები გამოგვადგებოდა. ეს იყოს მოდი. აჰა. ეს იყოს და სათვალეებისაც გავუკეთებ, რა ვიცი, რატო არ. უნდა? აი, ქონდეს მაინც. რა, მერე მოვიხსნი. ვახ, ესე. და როგორი გავუკეთო? არა, სპორტული გვინდა ჩვენ. ეს სპორტული არ არის? კი, აი არა. რაღაცა ესეთი გვინდა ოღონდ. აი ეს გვინდა. და რა ვიცი, გავიდეთ რა. ჩემს ავით ბუჩქით მაქვს ფრანკლინს. ტატუებიც გვაქვს, ყველაფერი გვაქვს. რო რამე და ვინმემ რამე გვითხრას, ამ იარაღების ესენიც გვაქვს. მოდი მოტოთი წავიდეთ, მოვნახოთ ველოსიპედი. თუ ვიყიდო. მოდი ვიყიდი რა იმას. შევდივართ აქ. შევდივართ ამაში. და ვირჩევთ პედალი, მეტალი. და უნდა ავიღოთ, მთის იყოს თუ. სარგონიც კაი იქნებოდა, მაგრამ მთის რო იყოს უფრო კაი იქნებოდა. კაი. მაშინ იყოს ეს თუ ეს, ეს თუ ეს, ეს თუ ეს. კაი, მოდი იყოს რა ის გახანჩქარა მინდა რა. თან ეს სავარჯიშო არის, იმის კაი იქნება რა ფრანკლინისთვის, მაგარი იქნება. კაი. ოპა. ო, უკვე მოვიდა? ახ, აღარ მახსოვდა ესე მალე რომ მოდიოდა ყველაფერი. ოპა. კარგი. ჩვენ ახლა მივდივართ ჩემ გარაჟში რა, რომელშიც 10 მილიონიანი ბუგატიც მყავს ვახჩე. არაფერი არ მომხდარა, ოკეი? და მუსიკების გათიშვა რატო დამავიწყდა? ეს, წავიდეთ. всё. ესეც ასე. წას მაინც მოვნიშნოთ გარაჟი. როტყუილად რო არ დავკარგოთ. ოპაც. კი, ყველაზე მაგარი ის არის, რომ 10 მილიონიანი ბუგატი, ის რა ქვია, განგსტერების ქუჩაზე მაქვს, ამიტომ მაგარია. რო გამომყავს აი განგსტერები. ბიჭო, რას აკეთებთ ძმა? მე კარგად ვატარებ, უბრალოდ ხანდახან უბრალოდ არ გამოდის. ძალიან ცუდად დავყავ თუ ამ ბოტებსაც და ვახ ვა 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 არაფერი არ მომხდარა. თამაშმა თვითონ გვითხრა რომ არაფერი არ მომხდარაო, გააგრძელე ძმა გზაო რა ვიცი. It is what it is. რავი, მეტი რა ვთქვა. ეგ თქვა თამაშმა პირდაპირ მნიშვნელობით ჩემი. ცხვირსაც ვერ წევს ეს მოტო ძმა, რა ვიცი. ვახ ვახ ვახ, ძალიან არ მომივიდე, ძალიან არ მოუხვიო ძმა. ოპ, გავძვერი, საერთოდ არ გავძვერი ძმა. იმენა, სუფთად გავძვერი. რა იყო ბრატ? ვახ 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 ვახ, არაფერი არ მოხდა. ვახ, ჩემი მოდი ფეხით მივალ რა. წავიდეთ ფეხით. აღარ მინდა ძმა ეგ მოტო იმენა. მომკლავს ეგ მოტო ჩემ. რამდენჯერ ვარ საავადმყოფოში მაგ მოტოს გამო, აი არ ვიცი რა, არ ვიცი. ეხლა შეგახედებთ ჩემი პიპიების კოლექციას. სახლთან რატო არ შეგახედე არ ვიცი, მაგრამ სახლთანაც მაგარი მანქანა მყავს. ორი. ერთი BMW-ა და ერთი მგონი Dodge-ი. აგერ გვაქვს Camaro. Camaro. Bugatti. ოღონდ ეს შედარებითი აფიანია. მაგრამ ეს მოპარულია რო რამე. ნუ ისეც კი მოპარულია, მაგრამ ნუ ხო. და აი ეს არის 10 მილიონი გადავიხადე და მაგიტომ მაქვს ეხლა აქ რამდენი მაქვს ერთ წამს? აუ, აქ ვერ ვნახულობ. კაი, გავალ და განახებთ რა, რამდენი ფული მაქვს. ძალიან ცოტა ფული მაქვს ესე ჯეტი A5-ის კვალობაზე, მაგრამ რაღაცნაირად გამაქვს. ვა! რა ქუდი მოხოდე ძმა? ერთ წამს მოიხსენი რა ყუთელი მინდა. აი ჩემი ფული 92164 დოლარი. ძალიან ბევრია. კაი, დავჯდეთ ახლა. ეხლა მომეცი რამე წესი. აი იგივე მომეცი. კარგი, აქედან იწყება უკვე ჩვენი თავდავიწყება. ჩვენ უნდა წავიდეთ აი აქ. აი აქ. ველოსიპედით. აჰა, ავტობანზე გავდივარ ველოსიპედით, მაგარია. კიდევ კაი ეს ავიღე ძმა, თორე იმითი როდის მივიდოდი? ოპა, ნახე რას უკ. აა, მოვხვე. ერთ წამს ამით ახტომა შემიძლია? არა. ამითი ააჩქარებ, ხო? აეროდინამიკას ვმატებთ, როგორ თქვა. მგონი სწორად ეგ იქნება. ნახე, ბიჭო. და ესე ანუ ძალიან კარგადაც ვერ უხვევს რა ეს. იმიტომ რომ ეს არის უფრო ციცქარისთვის. არ მოვკვდე ძმა მე მაგის მეშინია. მაგიტოა ეს ყველაზე ცუდი. სიცოცხლე გაკლდება ანუ. და მე კიდე 10 წუთის წინ იმას რა ქვია მოტოთი შევეჯახე მანქანას ჩემ. მე არ ვიცი. არა 10 წუთი არ იყო. ო, გადავაყენო ბრატ. რა იყო ჩემო ძმაო, რა იყო, რამ გაგამწ. სულ ცალ ფეხზე არ კიდია ძმა, მე წითელზე გავდივარ თუ ყვითელზე? თუ მწვანეზე ძმა. აა საერთოდ არ აინტერესებთ. ესე რო გითხრათ, კილომეტრი თუ 2 კილომეტრი გავიარეთ უკვე და ავტობანზეც, ეგრეთ წოდებულ მაგისტრალზე შემოვედით. ავტობანი და მაგისტრალი ჯერით განსხვავდება, მე არ ვიცი, მაგრამ ხო რა. მიდი ბიჭო, მიდი. მიდი. შენ ამას შეძლებ, მიდი. აუ რა მაგარი ტიპია. ჩემი კაი. ესეთ ვიღაცას რო ხედავ ჩემ. შუქების ანთება, ვახ, ვახ, ვახ. მიცურდა. დამავიწყდა. ეგ რო ტორმოზი იყო და. ახე ბიჭო, ოე! რას უბერავს მა ფრანკლინი ჩემი მანქანები ძალიან ცოტათი თუ უსწრება. ახე ჩემი კაი. აი იყო ძმა, ფეხი გაქვს თუ? არ ვიტყვი რა. ხო. იმიტომ რომ დამავიწყდა. ხო. ესე იცის ხოლმე რა, ბევრმა ლაპარაკმა. ნახეთ ახლა, ოპა! ამოვაცურე. დორიფტო იყო იმენა. აბა, ეცავს. ხო, ეს რა? ზარიც გვაქვს. არ მგონია ეგ რო გესმოდნენ, მაგრამ მაინც ზარი გვაქვს, რო იცოდეთ. პროტივზე რატო დავდივარ? არ ვიცი. ეცავს, ძმა, მანქანებს გაუსწარი? ხადაობთ. რა ნელა დადიან ჩემ. შევუარო, გავიტანო. ამათი. ამათ შევუაროთ. მაფიოზები არ არიან მანდ? ვახ, ჩემი კაი. ცხვირი არ წიე რა, მიდი. ის მეორე მთის, იმიტომ იყო კაი, რომ ახტომად და რაღაცეებით შეგვეძლო და რო რამე გავხდებოდით მაინც გავიგატანებდით ეს ბორბალზე დავდგებოდით, რა ვიცი. ამითი კიდე მიდი და იარე ძმა. მინდიშს მეტი ვერაფერს ვერ გააკეთებ მაინც. არა და კარგად გამოგიყურება ეგ. უბრალოდ მგონი მწვანე არის ეს, ყვითელი არ არის ველოსიპედი. ბიჭო რა ისაა? არ იღლება ბიჭო ფრანკლინი. პოლიცია უკან მოდის, ყველა აყენებს და მე ძმა უბერავ. აბა თუ დამეწევით, აბა. აბა მიდით ძმა. აბა თუ დამეწევით, აბა. რა ნაზები არიან? ხო, მადლობა, გაწია ძმა ტიპმა მანქანა. გადაწია. ჩვენ სტოპზე არ ვჩერდებით. ჩვენ სულ პირდაპირ მივდივართ. ცუდი ის არის, რომ ვერაფრით ვერ ვერთობი. ესე უბრალოდ პირდაპირ უნდა ვიარო, მაგრამ მთასთან რომ მივალთ. აი წინ რომ მთას ხედავთ, ხო იცი? აი ეს. აი ეგ მთა არის გასავლელი. ეხლა შემამჩნია, რომ რაღაცა ლურჯად იღებს ამ ეკრანს და ძალიან ცუდად ჩანს ეგ. აი გვერდზე გადავუხვიოთ. მოდი ცოტა შევანელოთ. კაი. ერთამ ცოტა ხანი აქ შესვენებაში ესე ვთქვათ, რა. შევისვენო. всё, ძმა. მგონი გვეყო ეს დასრულება რა. დასვენება რა, დასრულება, ჩემი რას ვასრულებ. დასვენება გვეყო, წავიდა ბიჭო. ნახე რა ხოდზე მოვიდა. ჩემი კაი. მიდი, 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 ბიჭო, მიდი აა, არ გაჩერდე ბიჭო. აუ კიდე 3 კილომეტრი დამრჩა ძმა, მაგრამ ძმა აღმართია ხო არ დამავიწყდა. არა, ამაზე აქ მივდივარ? ბიჭო, სად ჯანდაბარში მივდივარ? არა, ამაზე არ მივდივარ ნაღდად. ო, პიპი, პიპი, ძმა. აი მეც მაქვს არები. კი თქვენ ეხლა არ გესმით, მაგრამ მაქვს რა. დაიწირე ძმა, რას აკეთებ, ჩემო ძმა? ო, ბოდიში. შემდეგ ვიდეოში რითიც გინდათ იმითი ავიდეთ ჟლიაძე. ოღონდ ეხლა ის თუ იქნება კაი. აი დაიღალა ნენელა, სიო. შეხედეთ, იწყება აღმართი. ოე! ვინმე რამე დაინახა კაცო? მე ვერაფერი ვერ დავინახე. აი, ჩვეულებრივად ცხოველი, ცოცხალი ცხოველი იდგა. არაფერი არ მომხდარა. ხო, არაფერი არ მომხდარა, არა. მოვასრიალოთ, წინა ტორმოზით ვერ მოვასრიალებ, ირაკლი. ხო. მოდი, ცოტა ხანი გავჩუმდები, თორე იმდენს ვლაპარაკობ, აი არ ვიცი ძმა. გავგიჟდები მე, გავგიჟდები. რა, როგორ გინდა რომ არ ილაპარაკო ჩემ? როგორ? ო, ძლივს გვირაბი. კიდე 2 კილომეტრი დაგვრჩა, მაგრამ აღმართი. ბიჭო, რას იმაშვება ძმა? საღო ჩემო ძმო, საღო. რა დავატორმოზო და ეხლა წინ რო გადავწვეთ. ესე არა, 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 კაი, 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 ცუდი რამას ვაქენი ახლა. სად მივდივართ ათი? ხო, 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 ხო. ოპა. ოხ, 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 სად მივდივარ ძმა? რა გზებით მატარებს აკეთებს? ოპა, ეხლა იწყება, ოპა. აი ფრანკლინ დაღლა ეხლა იწყება. მაგრად იღლება ძმა ტიპი. აი მიდი, მიდი. კიდე ან თუ მოგეწონათ დააკომენტარეთ რა, გთხოვთ დააკომენტაროთ. უბრალოდ კომენტარი. თუ არ დაალაიქებთ, უბრალოდ კომენტარი მაინც დამიწერე რა. რა გადავიღო? მაგალითად FIFA შემიძლია გადავიღო, ოღონდ 15, მეტი არ მაქვს. მაინც ძველი Xbox-ია. შემიძლია UFC 2010 წლის გადავიღო. და რა ვიცი, Hitman-ი, Absolution-ი და რაღაცეები. შენ რას აკეთებ ძმა, გაიწიე იქ. ვერ არის ეს კარგი. მოდი რა. ჩემი კაი ტიპი რას წვალობს? აი, აი ამ აღმართზე არ გინდა ჩემი ასვლა. აუ ძმა, კი მხეცია. შემიძლია Test Drive Ultimate 2 გადავიღო ან 1. Assassin's Creed 1 ან 2 ეგეც. Take Two თუ რაღაცა ეგეთი არა, Take Two არა, Take Two სხვა რაღაცაა ვაფშე. ანუ სროლებზეა ერთი თამაში. ორნი ვართ რა და მისიებს ასრულებ რა. კაი თამაშია ეგეც. შემიძლია mobile gaming-იც. ხო, ავიძეროთ პატარა ის იყო, რა ქვია. ამოჭრა, რაღაცა პაუზა. თქვენთან ორწამიანი პაუზა. და გავაგრძელოთ. მიდი ბიჭო, მიდი. ვაიმე. ფუჩ, მანდარა, ბიჭო, მანდარა შენ. აუ, ეს ძმა ვერ არის კარგად, ეს ჩემი აუა აქ როყებს. ო, თუ მაცდი კაი იქნება. ეს იქეთ. ვახ, ჩემი, აი სად გადავრჩი? ნუ რო დავატორმუზე თორე. ასულები ვართ. ერთ წამს უნდა შევაჩეროთ. კაი, გავაგრძელოთ. გავაგრძელებთ. ერთ წამს. კაი, აბა კიდე გავაგრძელეთ. ბიჭო, ეს ფრანკლინი რანაირად იღლება? მიდი აბა, მიდი აბა. მივედით ბიჭო. მივედით. აქ ვართ. ოპა! ამოვედი ბიჭო. აა, ვინმეს ეგონა რომ ვერ იმას ვზოდი. კიდე იმის თქმა დამავიწყდა, რომ აი ამ მოტოებით, აი ამებით რა. ხო, უნდა ავიღოთ ეგ მოტოები. პარაშუტიც უნდა ავიღოთ. გადავხტეთ ამ მოტოებით. ვახ, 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 ვახ. ხო და მაშინ წავიდეთ, ანუ დაბლა უნდა ჩავიდეთ რა. ვახ, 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 ვახ. ჩემი კაი, ვახ, ვახ, ვახ. ხო და უნდა ავიღოთ პარაშუტი და მერე უნდა გადავხტეთ. გაიგეთ? ხო. ხო და ავიღოთ პარაშუტი. ვახ, ვერ ავიღეთ, იმიტომ რომ გვაქვს. კაი, კიდე პატარა ჭრა იყო ალბათ. ალბათ არა იყო. ხო და ეხლა აი ხო ხვდებით ანუ რაც უნდა ვქნა რა, ხო გითხარით და ეხლაც გაიგებთ უფრო კარგად მაინც. ვახ, ჩემი. 1 2 და 3, ვახ, კიდევ კაი გავარტყი. კაი, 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 კაი. უკან გავიდეთ, უკან გავიდეთ, ესე, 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 ესე. ირაკლი გეიმერი და გიორგი გეიმერი რო ხდებოდნენ ხოლმე. აი, მაგას ვიმეორებთ. ოპაც! და აი ამაზე ვიძახით. ეხლა პარაშუტით დავფრინდებით, დავეშვებით საკაიფოდ და მან დავასრულებ ვიდეოს რა. და მოდი პოლიციის შენობასთან დავეშვათ. იქნება მანქანაც ავიღოთ. ხო. მანქანაც ავიღოთ, იქნება. კაი. ეხლა I believe I can fly. კაი, არ ვიცი სიმღერა, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. დავეშვათ, დავეშვათ. აი, ეს არის პოლიციის ის. აქ ხ რო აწერია, აი აქ. არა, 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 ბიჭო, არა. მაგას თითი არ დაადო, ბიჭო. ვახ, ვახ, ვახ. ეს, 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 ეს. ესე ლამაზად უნდა დავეშვათ რა, სხვანაირად არ გამოვა. აქ უნდა დავეშვათ. უნდა ვცადო მაინც ლამაზად დაშვება. კაი, ესე ჩავფრინდეთ. ოპა! კაი, მოუხვიეთ, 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 იმედი მაქვს. იმედი მაქვს გავაშვებით. ახ, ჩემი. არა, მანდარა, მანდარა, არც გაბედო, არა, ბიჭო. მოვკვდით. არა, არ მომკვდარ ვართ, იმიტომ რომ ვერ მოვკვდარ. საავადმყოფოში გადავალთ ეხლა. ხო და ამის გამო. ხო. ფულს გვართმევენ ეხლა. კიდე ეგ მინდოდა ბიჭო, კიდე ფულის წართმევა მინდოდა ჩემ 4600 წამოვდა. კაი, ჩუმად, ვერავინ ვერ გაიგებს. ვერავინ ვერ გაიგებს. მგონი ვერავინ ვერ გაიგო. კაი, წავედით, არაფერი არ მომხდარა. ჩემი მანქანა რა, რამე ჩამეკეტა, მერე რა. დიდი ამბავი, მიდი და მიმტკიცეთ ეხლა ჩემი არის თუ არა. აა ბიჭო, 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 ოე, ოე. აი. ნახე, დომინიკ ტორეტო. ოღონდ თმიანი დომინიკ ტორეტო, შავი დომინიკ ტორეტო. არა, არა. არა, არა. ხო. ხო და მოვედით ამ შავი დომინიკ ტორეტოთი, ერთ წამს აქ პოლიცია ხო არ დგას, ხო კი დგას, რა თქმა უნდა იდგეს, ხო? აქ ბანკიც არის, ვერ გავძარცვავ ეხლა. მაგისთვის არ ვარ ეხლა მოსული. თუქნა. ო, კაი, ჯანდაბას არ არის. თუქნა. კაი, ჯანდაბას არც არის, არის. პოლიციის მანქანა გვინდა უბრალოდ. ხო, პოლიციის მანქანა გვინდა, აბა რა. აი ეს გვინდა, ეს გვინდა, ეს გვინდა, ეს გვინდა. ჩქარა მოვიც, მო. ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. პოლიციას დაჟე ისე წავართვით, მა ვერც დაინახეს რა. რა შტერი პოლიციელები არიან ჩემ. აუ, გავაგრძელოთ, იმედი მაქვს იქ არის, იქ არის ბიჭო კიდე. კიდე პატარა ამოჭრა იქნებოდა რა ეხლა. ხო ხვდებით რა. მთლად ისე არ გამოდის, არ გამოდის ისე. მთლად. აქაც ჩემი ძმას ის და მაგის ხმის დაფარვას ვცდილობ. მაგრამ პატარა არის რა ვქნა. ხო, არ გამოდის. უკაცრავად რა პოლიცია ვარ ეხლა, უნდა გადმოხვიდეთ. აა ბიჭო, გადმოდით თქვენი. გადმოდი, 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 გადმოდი. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. კაი, ავიღოთ, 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 ავიღოთ. მივამაგროთ, მივამაგროთ. აფეთქდა. ეგ არის. ვახ, არა, ტელეფონი რა მინდა, რა თმინდა ძმა? კაი, დავჯდეთ, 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 დავჯდეთ. არა, მეც პოლიცია ვარ, ძმა, მე თქვენზე ადრე მოვედი უბრალოდ. ვაიმე, ეს ვინ არის, იმენა რა. აა, გაიჭე, გაიჭე. აი მე ხო უთხარი გაიწიე თქო რა, რა ჩემი ბრალია თქო. ოპა. აი ამათ გონიათ რომ მე მანქანას გავაჩერებ? ნუ წესით მარტო ველოსიპედით უნდა ავსულიყავ, მაგრამ ფულიც გავჯიბოთ. აბა, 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 ბიჭო, აბა, ეგ მინდოდა ბიჭო, აბა ეს რა იყო ჩემო ძმაო, რამ გაგამწარა ძმა რა. პოლიციის მანქანა მოვიპარე და ფული 5000-ის გამო რატომ მკლავთ ძმა, 5000 მოვიპარე, მილიონი ხო არ მომიპარია ძმა, 100 000 მაინც ხო. 5000 მოვიპარე, ხუთი ძმა. ოე, თქვენ ვერ ხართ კარგად, ხო იცით? ოე! მოდი თქვენ, აი. გადი რა, გაიწიე ბიჭო, არ მინდა რომ მოჰკლათ რა. აი მე გაიწიე, გაიწიე, კაი, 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 ბიჭო, გაიწიე რა, რას აკეთებ ძმა, რას აკეთებ? გაიწიე უკან, ეგრე. არა, მოკლას მე არ ვაპირებდი, მაგრამ არა. უიმე ბიჭო, შემთხვევით მოხსენი ძმა ტიპი. ტიპი შემთხვევით მოხსენი, თავში დავაჭედე. კაი, წავიდა, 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 არაფერი არ არის, არაფერი არ არის, წადი, წადი ბიჭო, წადი, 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 წადი ბიჭო. არა, მანდ არა, მანდ არა. გადადი. მიდი, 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 ბიჭო, მიდი, მიდი, არა, არა, არა. დაჯექი, დაჯექი, ჩქარა, ბიჭო, ჩქარა, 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 ვაიმე, ვაიმე, დაქოქე შენ. წავედით. ცოცხლები ვართ. მგონი სვობოდაზე არ ვართ, მაგრამ მაინც ცოცხლები ვართ. Yes. კი ნორმალი გამიხვირტეს, მაგრამ რაღაცნაირად გამოვედი მგონი. რანაირად გადავრჩი ვაფშე ძმა. ცოცხალი რანაირად ვარჩი. კაი, ეხლა მე ვიცი რომ მანამდე უნდა გაჩერებულიყო ეს ვიდეო, როცა იმას ვწერდი, მაგრამ ბარემ თუ ღადაობა იყოს და წავიდა აეროპორტში და აეროპორტიდან რო გავიქცევით, აი მერე ნახდათ დავასრულებ ვიდეოს. კარგი. აქ არა ხვდე რა. აუ, არა და არ მინდოდა ამის ქნა. ამის გაკეთება უფრო სწორად რა ქნაა ძმა. არა, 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 მადლობა, მადლობა, ჯიგარი ხარ ძმაო. გამასწორდა ძმა ტიპო. არა, არა, შენ. ეს რა არის ძმა? ბაიკერებიც მომჯდევენ თუ რა? არა, კიდევ კარგი ჩემო ძმა. კიდევ. გადავრჩით, გადარჩენილი ვარ, გადარჩენილი. აუ ეს ძმა, ტვინი უნდა წაიღოს. აი, ა დაგეჯახე. შეგეშინდა? უფ. აი რა დებილი პოლიციელები არიან ძმა, თავისიანს დაეჯახა ტიპი, ანუ ავი ძმა. ვახ, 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 გაიწიე ძმაო, გაიწიე, გაიწიე. გაიწიე ხა თორე შენ. გაიწიე იქ, ბიჭო. ეგრე. ხო გაქციე რა? აბა კიდე ქენ. მოდი ბიჭო აქ. არა, მოდი არა, გადი ხო. ხვდებით რა. ბიჭო, ესენი ვინები არიან ძმა? ხო, ხო. ჩემი ძმა ცოტა ხანი ხანდახან ილაპარაკებს ხოლმე კომენტატორისავით. ბორბალი გამიხარდა. ამათი. ბიჭო, მე რამდენი ბორბალი უნდა გამიხვირტო ძმა, აღარ მაქვს. რა ვიცი ჩემო ძმა. არა, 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 ეგ არ მინდოდა ძმა, კიდე ეგ მინდოდა ჩემო ძმა. არა, გაიწიე ძმა, გამანებე თავი. აი შენ. აი წავედი, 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 არაფერი არ მომხდარა. არაფერი არ მომხდარა, წავიდა, წავიდა ბიჭო. ო ეს კომენტატორი პატარა. ხო, გაანებებს, აბა რა, გამანებებს თავს. აა რა ჯანდაბა ვქნა ახლა მე? მოუხვიე. რას მოუხვევს, მა ბორბალი არ არის. სათვალე არა. არა, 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 ეგ არ მინდა, ეგ არ მინდა. ო, ვიღაცამ გადაიარა. აი, უბრალოდ მანქანის გამოცვლა გამინდა. მეტი არ მინდა არაფერი. არა, ძმა, ეგრე გამოცვლაზე არ ვიძახი. აუცილებელი არაა რომ დამემკვდრეს ძმა, რომ გამოცვალ. ისედაც გამოცვლ. წადი რა, უბრალოდ იარე რა, ხო. აი მე მინდა რომ არ გამაჩერონ რა. ვახ ბიჭო. ესენი მამკლავენ მე ახლა. აუ ჩემი კაი, ხელები მეტკინა ძმა. რა არის ეს? ეს რა არის ჩემი ჩასაკეტად ის მოიყვანეთ? ჩასაკეტად სახლი მანქანა დაასრულეს ჩემი ტიპები რა კაცებია. აი შემეძლო ახლა იქ შევსულიყავი, მაგრამ რატო არ შევედი არ ვიცი ძმა. ისედაც გარისკვა მიმიწევს მანქანის გამოცვლას. ვახ, გაიწიე! კიდევ კაი მოუხვია თორე. თარხეული მქონდა მეც და იმასაც. ეს რას აკეთებს ძმა? ხო კარგად არის. არა, პოლიცია დაალები თავი, რატო მithალი? ო, არ ვიცი ძმა. რა უნდათ ხო ნიკო? ვაიმე ბიჭო რა ჩემი მე არაფერი არ მისვრია ძმა ხო და იმ თვითონ. კაი, გავაგრძელოთ, იმედი მაქვს ეხლა მაინც არ მომიძევს დაპაუზება თორე. ოპა, ოპა! მგონი ჯეკპოტია. მგონი ჯეკპოტია. მადლობა ჯიგარი ხარ ძმა, უბრალოდ მანამდე რო გექნა უფრო კაი იქნებოდა. ოპა, წავიდა, წავიდა ჯეკპოტი, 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 აღარ არის ძმა რა ჯეკპოტი. დამერხა. მაგრამ მაინც კაია. წავიდა. წავიდა, всё დარხეული ვარ ძმა. აი ეს უკვე ეს მანქანა არ უნდა მოგეცათ ჩემთვის. დარხეულია ყველას. всё, ბრატ. რა გერხათ? ჩათვალე დარხეულ. ოე, ოე, ძმა, ოე, ვერ არიან ესენი ძმა, კარგი. აი ეხლა რანაირად უნდა წავიდეს? ვა, აქეთ. ოპ, გავა, მაინც გავიწვედი ძმა, რა ვიცი. ვინ ვარ? რემბო. დომინიკ ტორეტო ძმა, ეს თმიანი დომინიკ ტორეტო. ოხ, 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 ოხ. არა, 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 არა. აღარ უხევს ეს მანქანაც ისე კარგად. ამიტომ იმის რუჩნიკის სამოწევით მომიწევს შემოსვლები. აი აქ, აქედან, აქედან. არ მინდა ძმა ვაფშე იქ წასვლა. აქედან წავალ. ჩემი თვითფრინავი უნდა ვიგე და ვერტფრენი. ვერტმფრენი. ვერტმფრენი სად არის? ბიჭო, არ შემიძლია არჩევა? ჯანდაბა, კაი. მიდი, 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 ადი, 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 ბიჭო, ადი, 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 მომკლეს, მა. всё, ცოცხალი ვარ. ცოცხალი ვარ. Yes. გადი ბიჭო იქეთ. გადი თორე შენ თუ არ დაგანგრიო, მე ვიყო. მოდი აქ ბიჭო, აბა, მოდი აბა. მოდი აბა, მოდი, მოდი აბა. აი შენ. მე ერთი რო გამიფუჭდეს, მეორე მაინც ვარ და შენ რას იზარდი? წავიდეთ, წავიდეთ, ეს წამს. გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ. კაი, ეხლა რანაირად მოვიშორებ, ძმა, ვერტმფრენიც აქ არის. ვერც ვისვრი ამითი, აუ, თან ეს უკვე არ მომწონს, პარაშუტიც არ გვაქვს ბიჭო. მე ის ბანკიდან რომ მერე გადმოხტე, ანუ მაგისთვისაც ანუ. კაი, უნდა წავიდე. ოხ, გაიწიე ბიჭო! ეს ვერ არის კარგად, ძმა, კიდე ეგ მინდოდა? უნდა დავეშვა, აეროპორტში უნდა დავეშვა. იმედი მაქვს, იმედი მაქვს გაუძე. გაუძე, უნდა გავუძლო, შე არასწორი. უნდა გავუძლო. ვერტმფრენი. გაუძელი რა. გთხოვ გაუძელი, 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 გაუძელი. გაუძელი. მიდი რა. ცოტა, ცოტა რა. ცოტა უნდა, ცოტა უნდა. ცოტა უნდა. აუ ბიჭო, თან იმეებში მესვრის მგონი. აუ ხო. всё, всё, მომიწევს, მომიწევს დაშვება, დაშვება მომიწევს. კაი, ვეშვები, ვეშვები. ოე, ვეშვები, ოე. კაი. ფანტასტიკური დაშვება. ა ტაქსი, ტაქსი, ტაქსი. გთხოვ მომეცი რა. გემუდარები, გემუდარები ძმა. აი გენაცვალე შენ. აი გენაცვალე ძმა. შენ დამარჩინა ეხლა მე. აი მართლა გადამარჩინა ძმა ტიპმა. ტიპმა აი იმენა გადამარჩინა, აი რასაც ქვია გადამარჩინა. ძმა, აი არ ვიცი ძმაო, ესეთი მაგარი კაცი. მეორე თუ არსებობს, აი არ ვიცი. ტიპმა ისე მაგინა, მაგრამ არა უშავს, არა უშავს, ხდება ხოლმე, ხდება ხოლმე. გადი ეხლა რა, ბოდიში, მაგრამ წავედი რა. აუ ბიჭო, გამანებე ძმა, ისედაც საცხადად მივდივარ ძმა, რა გინდა, გამანებე თავი, გამანებე შენ. გამანებე რა, ო. ვინ არის ეს ძმა? გამანებე. შენი. მოცადე. აი შენ თუ ეხლა ვაიმე, ვაიმე ადექი. არა, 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 არა. ფუ. ვაიმე ბიჭო, სად გადავრჩი? არა, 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 არა. კაი, წავედი, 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 დაჯექი. ჩქარა დაჯექი, ბიჭო, ჩქარა ეხლა არ გამაგიჟო. ჩქარა დაჯექი. გაფრინდი, გთხოვ არა, სახლში აღარ გამარტყა, ბიჭო. გთხოვ, ბიჭო, ძალიან ემოციური ვარ. ძალიან ემოციური ვარ. ვაიმე. მგონი გამოვა. გამოდის ბიჭო. გამოვიდა. კამბარა გამოვიდა. უბრალოდ მგონი მალე ჩამოვაღები. მაგრამ გამოვიდა. ბიჭო, გამანიბე თავი ძმა. არა, ბიჭო, არა, ძმა, ხო არ გაგიჟდი. აი, გამოვიდა. კაი, მაღლა უნდა ავფრინდე. მე რამე წყარში იმედი, არა, წყარში რო გადავხვდეს, შენ ხო აღარ დავფრინდ. აი, უბრალოდ არ უნდა დამინახონ და ეგ არის რა. მაგრამ რანაირად უნდა რომ არ დაგინახონ შენ. სამი ვარსკვლავია, ბოლოს და ბოლოს მიდით რა. კაი. ავარიული დაშვება. ავარიული დაშვება უკვე მეორე ავარიული დაშვება. ოღონდ ახლა პლაჟზე უნდა დავეშვე. ჩემი კაი. პლაჟზე ჩემ შენ ხო არ ხარ? და სკუტერებით იმას ვიზამ, რა ქვია? სკუტერებით იმას ვიზამ. კაი. იმედი მაქვს გამოვა, იმედი მაქვს გამოვა. არა. კაი, დავეშვი ბიჭო. ბიჭო, დავეშვი. არ მჯერა რომ დავეშვი. კი დავეშვი, მაგრამ აი ეხლა რას ვაკეთებ? ეხლა რას ვაკეთებ, ძმა? კაი, წავედი, ბიჭო, რაებს ვაკეთებ, ჩემი კაი. ყველაზე გიჟური გაქცევა ჩემ ცხოვრებაში. კაი, წავედი. აუ, რა ბევრი ვიარე ძმა ამ მანქანით რა იყო ჩემ. წავედით. აი, გავაიქეცი მგონი ბიჭო. გავაიქეცი. არ მჯერა ძმა. საერთოდ არ მჯერა. სიგიჟეა ძმაო, სიგიჟეა, მართლა სიგიჟე. ღა დავარჩი. ეხლა აქ შევალ და ვეღარ მიპოვე. ჩემი კაი. კაი, როცა მომშორდება, მაშინ გავაგრძელებ რა და დავასრულებ მაგ დროსაც რა. ბიჭო, კიდე დამინახეს ძმა, მომაგნეს, აქაც მომაგნეს ბიჭო. ესე ვინები არიან ძმა, გამანებეთ თავი ჩემ. გამანებე რა, უბრალოდ გამანებეთ ძმაო თავი, აღარ მინდა. აღარ მინდა, წავედი მე ძმა. გადავსახლდები ვაფშე, რა არის ეს? რა ქვეყანაა? რამდენი ვიწვალე და კიდე მომაგნეს. კაი, ესე ვივლი რა. აი იმედი მაქვს მომშორდება. რატო ინი უნდა წაიღოს ეხლა, ე? აუ, ესე უნდა ვიხტუნავ. აი, რას იმას იზავ ძმა, რას გაექცევი ამათ? გემები ცხავთ, ისინი ცხავთ. აუ, გთხოვ ბიჭო, რა მოხდება? გთხოვ. არხში შესვლა არ მინდა ძმა. არ მიმავსება ეს არხებში შესვლა. და ეგრე მოცილობა. ან კვდები ხოლმე, ან კიდე რაღაცნაირად ქუჩაში იმას შვები, რა ქვია, ვიშვები. არ ვიცი რანაირად. და ეხლაც არ იმას ვიზამ. აუ ბიჭო, ამ მიმეებმა მე საზღვარს მე ტვინი უნდა წაიღო რა. ბიჭო, მომშორდით ეხლა, ჰა? ვსიო. ეგ არის. აბა, რა მხეცი ვარ ბიჭო. ნახე რას დავხტუნაო. კი, აი ნუ ეხლა მოდი წავალ, გავაყენებ და. ხმელეთიდან დაგემშვიდობებით. აი რა, ეს იყო, აი არ ვიცი ძმა. ჩემი ტოპ გაქცევა იყო მგონი. ესე არასდროს არ გავქცევული ვარ. რა ბეწვზე გადავრჩი ბიჭო. არ ვიცი, არ ვიცი, მაგარი იყო ძალიან. ანუ წესით მარტო ცილი აზო უნდა ავსულიყავი იმით, რა ქვია, ველოსიპედით. ისე ველოსიპედი დავკარგე. ხო. არა უშავს, საჯარიმოზე იქნება. ხო და ანუ მარტო ეგ ველოსიპედით ასვლა უნდა ყოფილიყო რა. და როგორც ჩანს ეგრე არ გამოვიდა. რატო? იმიტომ რომ გავძარცვე ერთი ბანკის მანქანა და 5000 დოლარი სხადა. ანუ რომ მოვკვდი მაგის ასანაზღაურებლად. 110,000 იმიტომ მაქვს, რომ კიდე ფული დამერიცხა ჩემი ბიზნესებისგან. ბიზნესებიდან. რა ხდება აქ? აი მოდი ახლა აღარა აა შეინახე ბიჭო დანას აქ რა უნდა ბიჭო რას აკეთებ ძმა? რა იყო ჩემო აი დავიწვეთ. არა კაი არ დავიწვეთ არ დავიწვეთ. რომ მოგვიწვეთ. ცეცხლოვანი კაცი. კაი. всё რა, ანუ ეს იყო და ეს. მგონი всё. აუ აქ ის მანქანები არის ბიჭო? მე რომ მიყვარს. მე რომ მიყვარს, არ არის. მგონი არ არის. წესით წინ უნდა იყოს დაყენებული, მაგრამ არის ბიჭო, არის. ერთ წამს უცბად ამ მანქანასაც განახებთ, რატომ მიყვარს ეს სამაშველო მანქანები. ძალიან მაგრად მომწონს ეს მანქანა. და ერთი მერე სახლშიც უნდა წავა. არა მაგარი. ჯერ ხო ანუ იმენა მიხდება ამ ზედაზე რა, მაკვდება იმენა, აი არ ვიცი. და აი ამას კიდე უყურეთ რა. ეს ხო დაჯდა. წიხარ რა ეს შენთვის. რა მოხდა? ჩართე. შეხედე რა მაგარი. თან არავინ არაფერს არ გეუბნება, როცა გინდა მოდი აქ ძმა და აიღე. აი ეს ადგილია ძმა. ვისაც გინდათ, აი ეს ადგილია. აი ეს. ეხლა არ ვიცი მისია თუ, ანუ მთლიანად დახურული თუ არ გაქვთ ჯეტია მაგაზე თუ იზავს, მაგრამ მაინც ცადეთ რა ნახეთ. მაგარი მანქანა. ამას წავიღებ, ანუ დავაყენებ. ხო, არა, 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 შენ ეხლა არა, ეხლა არა, გამანებეთ. ეს ალბათ ყველა მიცის ეს ვინ არის. გაქ რა? რა მაგარი. აი, ვისაც ხედავდით, აი. აჩერებს. თვითონ პოლიციელი ხარ ძმა, რა ვიცი. ძალიან მაგარი. თან კაი ისეც არის, მოშინკებია. ანუ რა ბიჭო რა იმან იცი რა დამიძახა? არა, მაგას ვერ ვიტყვი, არა. ხო, ვერ ვიტყვი მაგას. კაი. აი, წავედით. სახლში მივალ. მოდი დაგემშვიდობებით რა, ამას სახლში მივიყვან. და შემდეგ ვიდეოსთვის რამეს მოვიფიქრებ ამ მანქანით, რა გავაკეთო რა. შეგვიძლია ესე ვითო-ვითომ ვიპატრულიროთ. ნუ ამითი პატრულირება რა ვიცი, არ გამოდის, მაგრამ რა ვიცი, ამის ხმა რო აქვს. ანუ რატო არ უნდა შეიძლება, რა ვიცი. ჩვეულებრივი პოლიციის ის რაღაც რა. მერე რამე პოლიციის მანქანასაც მოვიბარო რა. აი. მოდი ახლა დაგემშვიდობებით. ესეთი მაგარი ვიდეო გამოვიდა. თუ მოგეწონათ, დაწერეთ კომენტარებში. თუ არ დაალაიქებთ, კომენტარი მაინც დამიწერეთ. მოგეწონათ თუ არა, რა გადავიღო შემდეგი. მობაილი გეიმინგიც თუ გინდათ, ეგეც დაწერეთ. Minecraft-ი თუ გინდათ დაწერეთ, გადავიღებ. რა ვიცი, Roblox-ი თუ გინდათ, მაგასაც. ხო და რა იყო ძმა? სტოპი არის ძმა, წითელი კი არ ანთია, გადი ეხა. ვაიმე. ბიჭო, გადი იქ. всё. ხო. ხო და რა ვიცი რა. დაწერეთ კომენტარი და აბა კარგად. კარგ დღეს გისურვებთ და რა ვიცი. კარგად იყავით. გადი იქეთ.